გაგახსენებთ წინა ლექციაზე რაც გავაკეთეთ, ანუ ის იყო რომ Express-ი დავაინსტალირეთ, Express გენერატორი თողონდ და აქ გვაქვს რამდენიმე ბიბლიოთეკა, რაც იდეაში ეს კოდი, რასაც აქ ხედავთ, თითქმის ყველაფერია ამ ნაწილის გარდა. ამ Express გენერატორმა დააგენილი რა. ეს ორი route-იც ჰქონდა, ეს მესამე ჩვენ დავამატეთ აქ. ხო, და ანუ იდეაში რაღაც მოდულებს უკვე იყენებს და რამდენიმეს ჩვენ დავამატებთ და ამ მოდულებსაც AB არის, რაც გვჭირდება მაგებს გავიგოთ. ხო, რავი, იდეაში წინა ლექციის ცოდნა გვჭირდება ახლა აქ რომ ეს გავაგზავნოთ. ანუ ამას გაგახსენებთ მაშინ ძალიან მოკლედ რომ ეს არის API-უსით, ესე იგი ამ ობიექტში, რომელიც ჩვენი სერვერია ფაქტიურად, ანუ ჩვენი აპლიკაცია საიტი ასე ვთქვათ, გაშვების დროს რასაც აკეთებს, რა გვერდებიც გვაქვს, რა გვერდებს რა ფუნქციონალიც აქვს, ყველაფერი არის ამ მოდულში ახლა გაერთიანებული. და ეს use-ით ვამატებთ ასე ვთქვათ middleware-ებს, ანუ როცა რაღაც მოთხოვნა შემოდის საიტზე რაღაც ლინკზე, გადის ყველა middleware-ს, საბოლოოდ მიდის route-ამდე, რომელიც აი ესე გამოიყურება. ეს use-ის ნაცვლად ვიყენებთ gets ან posts იმის მიხედვით რა HTTP მეთოდით ვაკითხავთ ამ გვერდს. და ესე იგი ხო ამ middleware-ების გავლის შემდეგ მოდის route-ამდე და route-ი უკვე აბრუნებს პასუხს საბოლოოდ რაც ბრაუზერმა უნდა დახატოს უკვე მომხმარებლად. ხო და middleware-ები გამოიყენება რომ ეს request-ის და response-ის ობიექტი რაღაცნაირად გადავაკეთოთ, ხო, რაღაცა ინფორმაცია დავამატოთ, დავამუშავოთ ეს request-ი უფრო უკეთესად და ასე ვთქვათ, მზა ინფორმაცია მივაწოდოთ პასუხის დასაბრუნებლად. უკვე როგორც ხო, მაგალითად ერთ-ერთი მაგალითი აქ რაც ვიწერია, ეხლა ჩვენ არის middleware-ის საშუალებით ვამატებთ cookie parsers, ანუ cookies ინფორმაცია, როგორც ალბათ ვიცით, არ ვიცი ეს თქვი თუ არა, გვაქვს თუ არა მეთქომი, იგზავნება header-ებით, როცა ბრაუზერი მიდის სერვერთან მომეციესა და ეს ლინკი თან უგზავნის რაღაც header-ებს, სადაც უფრო დეტალური ინფორმაცია არის ჩაწერილი, როგორ უნდა ამ ლინკის მოთხოვნა, რა მეთოდით და კიდე რაღაც პარამეტრებს აგზავნის, როგორ შეუძლია მე დამუშავება, რომ იმის მიხედვით დაუბრუნოს სერვერმა პასუხი და header-ებში არის ასევე header-ების საშუალებით იგზავნება ასევე cookie. Cookie არის პატარა ინფორმაცია, მაქსიმუმ 4 კილობაიტია მე მგონი, რომელიც ბრაუზერში ინახება, ამ სერვერს შეუძლია რაღაც ინფორმაცია გამოგზავნოს და დროებით შეინახოს მომხმარებლის კომპიუტერში და მე როცა ეს ბრაუზერი გაგზავნის request-ს სერვერთან ყოველ ჯერზე ამ cookie-ებს უკან უგზავნის. ანუ რაც სერვერმა შეინახა, იმ cookie-ებს აგზავნის უკან მე ბრაუზერი. ამ cookie-ების წაკითხვა იდეაში რაღაც ცოტა ისეთი ტექსტი იგზავნება, ჩათვალეთ ეს cookie-ები არის ჩვეულებრივი ტექსტი, სადაც წერია ამ cookie-ის სახელი და მნიშვნელობა, ხო, მე პრინციპში არც არაფერი არ არის, უბრალოდ აქ რაღაცნაირი ფორმატი, ამ წერტილმძიმით არის გამოყოფილი რაღაც ამ კოდში რო პირდაპირ ავიღოთ ეს მნიშვნელობა და კონკრეტულად ერთი cookie-ის მნიშვნელობა ამოვიღოთ, მე ამ ერთი დიდი string-ი და არის ცოტა მომხერხებელი, ამიტომ არსებობს ესეთი მოდული cookie parser-ი, რომელიც ამ ძელ strings-ს, სადაც ყველა cookie-ის ინფორმაცია არის ჩაწერილი, ამას parsers ასე ვთქვათ და ჩვენ მოგდის სერვერის მხარეს უკვე მზა ობიექტი მოგდის და ობიექტთან მუშაობა გაცილებით უფრო ადვილი არის, ანუ კონკრეტულად ერთი cookie-ის value რო წავიკითხოთ უფრო ადვილია, ვიდრე რაღაც ძელი string-იდან, როგორც თქვი ეს. აი ეს არის მაგალითად ერთ-ერთი ეგეთი მოდული, cookie parser-ი ქვია და ამ cookie parsers ვიყენებთ middleware-ად. აი ესეთი, ანუ ეს ხაზი რო დავაკომენტარო, დაუშვათ უკვე cookie-ის წაკითხვა ისე მარტივად აღარ შეგვიძლია, როგორც ამ მოდულით შეგვიძლია, ხო? ანუ ეს ფუნქცია გამოძახების მერე აბრუნებს, მოდი აქვე დავწერთ დროებით ესეთ ტიპის ფუნქციას, ანუ იდეაში res ესეთი signature უნდა ქონდეს ფუნქციას, რომ middleware-ის callback-ად გამოდგეს, აი აქ გადასაცემად რომ გამოდგეს. და ესე იგი next-ი არის ფუნქცია, რომელიც გამოძახებაც უკვე შემდეგ middleware-ზე გადადის, რომელიც გამოძახების შემდეგაც. ეს ფუნქცია როცა გამოიძახებს შიგნით next-ს, შემდეგ მოხდება ამ middleware-ს გამოძახება, შემდეგ ამის და ბოლოს თუ ყველა middleware-ი გათავდება ასე რომ ვთქვათ, გადადის route-ამდე და საბოლოოდ სადღაცას ან middleware-ში ან უკვე route-ში უნდა მოხდეს პასუხის დაბრუნება. აი ამ ობიექტის საშუალებით თუ პასუხი არ დაბრუნდა, სერვერი ეს ბრაუზერი ტრიალებს ეს loading-ი და ბოლოს რაღაც შეცდომას დაწერს უკვე time out-ი მოხდება.
კი ბატონო, ეხა ერთი რაც მინდა რომ კიდე მე დრო არ გაგვითავდეს დავიწყო view engine რა არის და რაში უნდა გამოვიყენოთ მაგის ახსნა. იდეაში ჩვენ საბოლოოდ ჩვენ მიზანია რომ სერვერიდან დავაბრუნოთ რაღაცა HTML, ხო, ან ბრაუზერს HTML ესმის მხოლოდ, HTML-ის ენაზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ მხოლოდ, ну ან XML და ეგეთ რაღაცები JSON იდეაში ან იმ ენაზე უნდა ვილაპარაკოთ, მოკლედ რაც ბრაუზერმა იცის. ამ HTML-ის დაბრუნება ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ route-დან, ხო, აქ ჩვენ ნახეთ, ეს არის product route, ანუ როცა შევალთ რაღაც ისამართზე, ამ შემთხვევაში /product და შემდეგ /რაღაცა, აი შემოვალთ ამ route-ზე, ნებისმიერი რაღაცა შეგვიძლია ეწეროს /product-ის შემდეგ, მაგალითად ჩვენ ვართ ახლა localhost 3.0.3.0-ზე, თუ ვწდები. და გვინდა node-ის დასტარტო, ხო, რომ ამ ყველაფერმა იმუშაოს. ანუ იდეაში ჩვენ ვართ ახლა develop node-ლა, შემდეგ cd website-ი გვინდა, იმიტომ რომ website-ში გვაქვს პროექტი და შემდეგ გვინდა node-daemon-ით ან node-ით, აი ამ ფაილის დასტარტო. ეს ყველაფერი წინა ლექციაზე გავაკეთეთ. node-daemon გავუშვათ ეს რაღაცა bin/www. ეს www, ანუ იდეაში j.js-ის გარეშეა, მაგრამ ახაც ჩვეულებრივ JavaScript-ი წერია, ხო, რომელიც სტარტავს უკვე Express-ის servers. ამ კოდის გაშვებით უკვე შეგვეძლება აი პორტიც აქ აქვს გაწერილი, სადაც უნდა იყოს წესით 3.0.3. ხო, და აქ მოდი ამას უსვათ წავუშვი ხა მე. ანუ ეს ფუნქცია რას აკეთებს, ესეც წინა ლექციაზე გვაქვს. გავიგეთ ახლა დავკარგავ დროს. ანუ ესე იგი შევდივართ. ეს ლინკი მე მგონი კარგად არჩევს. ანუ /product-ზე და /რაღაცაზე, ანუ აქ რაც არ უნდა ჩავწერო. ყოველთვის მოვალთ აი ამ row-ზე. აი ამ row-ში. ეს კოდი გაეშვება იდეაში 21 ხაზზე წერია, იმიტომ რომ ეს არის თქვით რომ ესე იგი როგორ ქვია, დინამიური route ქვია, ანუ ორი წერტილით როცა იწყება route, ეს არის ნებისმიერ სეგმენტს ერგება, რაც მნიშვნელობაც არ უნდა ქონდეს ამ სეგმენტს. და ყოველთვის მოვალთ აქ. ანუ ეს აბრუნებს იდეაში ახლა ეკრანზე თუ რაღაც რო იწერება, არის აი ამ კოდის დამსახურება, ასე ვთქვათ. ხო, და ესე იგი ვამბობდით, რომ ჩვენ უნდა დავაბრუნოთ საბოლოოდ HTML-ი, რო გვერდი დაიხატოს. და როგორ დავაბრუნოთ ახლა HTML-ი, ანუ როგორ ჯობია HTML-თან მუშაობა Express-დან, ახლა მაგაზე ვარ გაჩერებული. ერთი ვარიანტი არის, რომ შეგვიძლია აქ ჩავწეროთ ჩვეულებრივად HTML string-ი ავაწყოთ, დავუშვათ და აქედან დავაბრუნოთ ჩვეულებრივად HTML-ი, ხო? ანუ შეგვიძლია რაღაცა ძალიან მაგალითს განახეთ იდეაში, ხა ისე არ მოხდება შემდეგ საბოლოოდ, მაგრამ ვიცოდეთ ცუდი გზა რა არის, რომ მე კარგი დავაფასოთ. აი ეს რაღაც შეგვიძლია გავაკეთოთ და ანუ ჩვეულებრივ რაღაც HTML დაიხატება, ხო? ანუ ამის source-ი რომ ნახოთ, ჩვეულებრივ რაც server-ზე წერია, რაღაცა იქნება. ну, რა თქმა უნდა, ეს შეიძლება დიდი string-ი იყოს და რაც გვინდა ყველაფერი ეწეროს აქ. ну, ეს გზა იმუშავებს, ეს ტექნიკურად არაფერი გასაკუთრებული არ ხდება, არაფერი ცუდი არ ხდება, შეგიძლიათ რაღაც ძალიან მარტივი გვერდი თუ არის, პრინციპში ესეც მოიქცეთ. და რამდენიმე ხაზიანი HTML-ია მხოლოდ, შეგიძლიათ ესეც გააკეთოთ. თუმცა იდეაში ახლა ამ ფაილში რო გქონდეს ჩვენ, ანუ რამდენიმე route, სიტყვაზე ვამბობთ 10 route და თითო გვერდს რო გქონდეს რაღაც საშუალოდ 500 ხაზიანი HTML, რაც ავსებით ნორმალურია ჩვეულებრივი საიტისთვის, წარმოგიდგენთ ხა ამ ფაილში არ მოხდებოდა, ხო? რაღაცა 10-ჯერ 500 ხაზიანი HTML-ის ნაგრეჯები იქნება და მიმოფანტული და რამის შეცვლა და გარკვევა შეგინთ შეუძლებელი იქნებოდა. ანუ გვინდა ახლა რაღაცა გზა, რომ შეგვიძლიოს ანუ ეს HTML ცალკე გავიტანოთ და ცალკე იყოს, იდეალურ შემთხვევაში ეგრე აჯობებს რო ვქნათ და JavaScript-ის ლოგიკა ცალკე ეწეროს. ამისთვის არსებობს Express-ში ეგრეთ წოდებული view engine-ები, რომელიც ზუსტად იმ რაღაცას აკეთებს, ახლა რაც ჩვენ თქვით და კიდე ბევრ რაღაცებს, რომ გაგვიმარტივდეს HTML-ის აწყობა და გაგზავნა მოკლედ.
არსებობს ძალიან ბევრი view engine-ი, ანუ არ არის რაღაცა სტანდარტი ამ view engine-ის, რა უცებად ეს უნდა გამოიყენოთ ან ის view engine-ი, ან განსხვავდებიან ერთმანეთისგან სინტაქსით. და ფუნქციონალით რა რაღაც დეტალები. მაგრამ საბოლოო ჯამში ყველა ერთ საქმეს ასრულებს. ორ მაგალითს განახებთ ახლა ამ view engine-ის pags და ერთ pagi ქვია. ესეთი პატარა ზაღლუკა, ეს არის pag.js-ი, რომელიც იდეაში, შეიძლება ცოტა უცნაური სინტაქსად მოგეჩვენოს ამის სინტაქსი ამ იდეაში, მაგრამ ყველაზე გამოყენებადი view engine არის ეს, არ ვიცი პრინციპში რატოს იმას რო გითხრათ, მაგრამ GitHub-ის სტატისტიკა რომ ნახოთ, ყველა სხვა view engine-ს უსწრებს და დიდი ალბათობით თუ Express-თან მე იმუშავებთ ხოლმე, ადრე თქვენ მოგიწევთ ამ view engine-თან შეხება. ადრე ერქვა JD, თუ შეიძლება ამ სახელით შეგხვდეთ, pagi და JD ერთ და იგივეა, მე უბრალოდ რაღაცა ლიცენზიების თუ რაღაცის გამო მოუწევთ სახელის შეცვლა უბრალოდ და სინამდვილეში ერთ და იგივე არის, აქაც წერია ეგ რაღაცა. copyright-ის გამო თუ რაღაც გამო მოუწევთ შეცვლა. ხო და ახლა ქვია JD მოკლედ, ისა pagi ქვია ახლა. მეორე ვარიანტი არის Mozilla-ს შექმნილი engine არის, რომელიც მე ძალიან მომწონს და მაგითო გავაწყვეტე რომ ცოტა ნორმალური engine-იც მე მეჩვენებინა და ესეთი ცოტა უცნაური სახელი გვქია ამას ნანჯაკი მე მგონი ნანჯაკი ალბათ ესე იკითხება ხო მე მგონი ლოგოც რაღაცა ისეთი აქვს რომ ხო რაღაცა სავარაუდოდ ესეთი ის იქნება არის კიდე სხვა ალტერნატივებიც მაგრამ ამ ორს თუ იდეაში დავავასვათ და უმუღამებს ჭყალებში იმათი გარჩევაც ძალიან ადვილი იქნება უბრალოდ აქ რაღაცა პატარა სინტაქსური ელემენტები იქნება შეცვლილი არის მაგალითად კიდე JS-ი არის ესეც ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი template engine არის შეიძლება ესეც შევხვდეთ მაგრამ ისევ GitHub-ს თუ მივაკითხავთ ისეც არ ჩამოვარდება პრინციპში pags GitHub-ს ამ შემთხვევაში სტარების რაოდენობას უყურებთ, რაც პრინციპში არ არის ძალიან ისეთი კარგი განსაზღვრელი პოპულარობის, მაგრამ რაღაც ერთ-ერთი ვარიანტი შეიძლება ესეც ჩაითვალოს. სად არის ამის GitHub-ის ლინკი? ამას აქ 10,000 სტარამდე დაახლოებით. 5000 ხომ 10,000. არა, JS არა, სხვა თემებს მაგიტომაც გადავწყვეტე ამის ხოლმე, რომ ამას ორჯერ მეტია ნანჯაკს. 17 pags ქონდა. Pagi ძალიან ხოთშია რა. ხოთზეა. ხო, კაი, მოკლედ რა არის ეს view engine ახლა? მოკლედ აქ როგორც ვთქვი, ესე იგი გვინდა რომ HTML ცალკე გავიტანოთ და შემდეგ ანუ აქ აი ამ ფაილში, route-ში, route-ები გვიწერია, გვეწეროს ხოლმე HTML. ამისთვის მე შემიძლია ეს რაღაცა გავაკეთო. ანუ ეს HTML-ი, რასაც აქ დავწერდი, view engine-ი რა მქონდეს, გავიტანოთ სხვა ცალკე ფაილში, მაგალითად, აი აქ გვაქვს views folder-ი, ესე იგი ჩვენ პროექტში, რომელიც Express generator-მა შექმნა უკვე ჩვენთვის, ამის შექმნა ხელთ არ მოგვიწევს და აქ დავამატო ერთი ფაილი, მაგალითად, დავაკვეთ ყველაზე product.pagi, გაფართოება pagi უნდა კონდეს. და ხო, აქ პირდაპირ ამ HTML-ს ვერ ჩავაკოპირებ, იმიტომ რომ pags თავისი განსხვავებული სინტაქსი აქვს. რომელიც შემდეგ გადადის ჩვეულებრივ HTML-ში. ანუ ეს სინტაქსი, რასაც ახლა აქ დავწერ, ან ბრაუზერმა არ იცის, თუმცა ამას Pag-ის engine-ი თვითონ ავტომატურად აკონვერტირებს HTML-ში და საბოლოოდ ბრაუზერამდე HTML-ი ისმენს. ანუ ძალიან იდეაში არ არის ძალიან რთული სინტაქსი, მარტივი და უნდა იყოს ცეცხლით, ან აი ეს სინტაქსი გავაკეთებ. ნუ შევქმნათ მოდი აქ syntax highlight-ი არ იმუშავებს, ამიტომ HTML გაფართოების ფაილს შევქმნით. და გავხსნათ გვერდი, მოდი და შევადაროთ ერთმანეთს რაღაც კონკრეტული HTML-ი როგორ გადმოვა Pag-ში. ანუ აი ესეთი რაღაც შეგვიძლია გავაკეთოთ. და ესეთი აქ საუბრობთ რაღაცა იმიჯი გვექნება. ხო? რაღაცა
კითხვაზე. მოდი ატრიბუტიც დავამატოთ ამას, რამე ალტი მაგალითად. აქეთ გქონდეს დავუშვათ რაღაც main class-ი. გქონდეს insert title და ასალორე. დაახლოებით ხვდებით ხო ეს რასაც ანუ CSS-იც რო დავუმატოთ რა გამოვა, ანუ სადაც იყო მარცხნივ ზემოთ არის სურათი, პროდუქტების სია რო წარმოვიდგინოთ, რა ეს რამდენიმე ან თუნდაც ერთი. სადღაცას მარცხნივ ზემოთ იქნება სურათი, შემდეგ main ნაწილი არის, სადაც სათაური გვაქვს და ტექსტი. ამ პროდუქტის აღწერა სიტყვას. description-ი დავამატოთ. და რაღაცა გვაქვს. CSS-ს რო დავამატოთ ამას, რაღაცა გამოვა საბოლოო ჯამში. ანუ თუმცა ვიზუალურად როგორ გამოიყურება, ეხლა ეს არ გვაინტერესებს, ანუ ჩვენ გვინდა ეს ეხლა დავწეროთ პაგის ენაზე. ანუ რა გვაქვს? გვაქვს ერთი div-ი, რომლის კლასი არის product-ი, ამას მოდი დავუმატებ. ამი ატრიბუტს დავუმატებ, მოდი, რაღაც test უდრის ისე Vue.js სინტაქსია. ყველა Vue engines კი სხვადასხვა სინტაქსი აქვს თითქმის ყველას, მაგრამ EJS-ი და ეს ნანჯაკი თუ როგორ ვთქვია, გავს ცოტა ერთმანეთს. აი პაგი არის, რომელიც ცოტა განსხვავებული არის და აი დამწყებებისთვის ძალიან უცნაურად გამოიყურება ხოლმე, მაგრამ მარტივია, ანუ ცოტა ერთხელ თუ დავმოღამებ ძალიან მარტივია. ხო, ანუ რა გვაქვს ახლა? გვაქვს რაღაცა div-ი, რომელსაც ორი ატრიბუტი აქვს, ერთი არის კლასი, რომელიც product-ის ტოლია და მეორე ტესტი, რომელიც 1/3 ტოლია, ხო? შემდეგ ამის შიგნით გვაქვს რაღაც div-ი, რომელსაც ერთი ატრიბუტი აქვს, ამასაც თავისი შვილი ყავს, ერთი და ესე იგი ამ იმიჯის დონეზე არის კიდე ერთი ეს div-ი. ანუ ესე იგი გამოდის აი ამ div-ს ყავს ორი შვილი, ერთი ეს და ამ მეორე შვილს ყავს ორი შვილი კიდე. ხო? ორი რაღაცა ელემენტი არის შიგნით. ეს რო გადმოვიტანოთ პაგის ენაზე უნდა გავაკეთოთ ესეთი რაღაცა. აი ამ ელემენტის მაგივრად წერთ დაახლოებით იგივე რაღაცას, რაც იქნებოდა ამ ელემენტის აი CSS-ის სელექტორი რო წარმოვიდგინოთ, როგორ იქნებოდა ამისი რა, ოღონდ ზუსტი სელექტორი. ანუ წერთ ეს რაღაცას, რახან გვინდა კლასის გაკეთება, წერთ წერტილი products და რახან ამას აქვს პლუს ატრიბუტი იწერება ესეთნაირად, ანუ test უდრის 1-2-3 და ეს არ იხურება. ესეთი რაღაცა იქნება, აქ შეგვიძლია div-იც დავუწეროთ, მაგრამ არ არის აუცილებელი, div-ი იგულისხმება იდეაში. დავწეროთ მოდი უფრო ადვილესები იქნება. არ იხურება, ანუ ესეთი დამხმარავი ტეგი ამისთვის არ არის საჭირო. ან მშობელსა და შვილს შორის დამოკიდებულება განისაზღვრება ანუ შემდეგი ხაზის მდებარეობით. ანუ თუ შემდეგი ხაზი ასე ვთქვათ, შეწეული არის შიგნით, ხო, იგივე დონეზე არ არის, როგორც მშობელი, მაშინ იგულისხმება, რომ ეს შემდეგი ხაზი არის ამ ელემენტის შვილი. ან მაგალითად, ეს ორი შვილი რო დავამატოთ ახლა image და main. შეიძლება ესეთი რაღაცა, ანუ div image და div main. ესეთი რაღაცა გვაქვს. ეხლა კიდე ამ image-ის შვილი რო დავამატოთ, ანუ შიგნით უნდა დავწეროთ და რამ დონეზე image, ანუ text ისე იგივე ვწერთ, რაც HTML-ის ტეგი არის, ესე მიემთხვევა, ტეგის სახელები არ იცვლება და ატრიბუტის მინიჭება არის უბრალოდ ესეთნაირად, ანუ ფრჩხილებში იწერება იგივე, რასაც აქ დავწერით, ანუ ამას პირდაპირ გადმოვიტან და დავწერ აქ. ძიმეს დავსვავ და ამასაც გადმოვიტან და დავწერ აქ. ხო? და აქ გვინდა კიდე ორი შვილის დამატება main-ში, ანუ აქაც h1 იქნება და ტექსტი იქნება უბრალოდ ადგილს გამოვტოვებ და დავწერ იგივეს, რასაც აქ დავწერდი. და მეორე შვილი იქნება ესეთნაირი. div-ი, აი ეს გვინდა. აქ კლასი მე შემიძლია ზუსტად იგივენაირად გავაკეთო, ანუ div-ი შევქმნა მხოლოდ და ეს ატრიბუტი მივანიჭო. ან კლასი უბრალოდ გამონაკლისის შემთხვევა, პირდაპირ წერტილით შემიძლია დავწერო. სხვა დანარჩენი ატრიბუტი
სახელი უდრის ტოლობა, იგივენაირად იწერება როგორც HTML-ში. და ხო, ტექსტი გვაქვს აქ კიდე რაღაც. ტექსტი რაღაცა. ანუ ეს არის HTML-ი და ეს არის ამ HTML-ის ნაირი ზუსტად იგივე ოღონდ პაგზე დაწერილი. და ასე მოთ რომ divs კლასი რო წერტილის მე მივაწერეთ. სად? აი აქ. აი ხო div image და მე აი მანდაც ის არის რომ კლასის სახელი მივაწერეთ იმაში. წერტილის მე დოქომოთ კიდე კლასი. ხო, ეს ორივე ერთი და იგივეა თქო, მაგის თქვა მინდოდა, ანუ უბრალოდ კლასი არის გამონაკლისის შემთხვევა კლას ატრიბუტი. რომ თუ div-იან სხვა ელემენტია, რომელსაც კლასად აქვს ეს, შემიძლია პირდაპირ დავწერო წერტილის სახით და აქ რომ მქონდეს კიდე რაღაც რომ მქონდეს, აი აქ მესამე შვილს დავამატებ აქ. div id უდრის მაგალითად რაღაც comments თოზე და ამას კონდეს კიდე სხვა ატრიბუტი მოდი რაღაც მაგალითად data id data name is ამას id და კლასი არის მოკლედ ორი გამონაკლისი კომპონენტი ატრიბუტი მხოლოდ. ანუ აი კლასის შემთხვევაში შემიძლია პირდაპირ წერტილი და სახელი დავწერო ამ კლასის და id-ის შემთხვევაში შემიძლია ოღონდ ეს იქნება ამ დონეზე, ხო, რომ ეს სამი შვილი ერთ და იგივე დონეზე უნდა იყოს. ეს შემიძლია diez-ით დავწერო. იგივე რაც ანუ CSS-ში ხო diez-ით დავასელექტებდი ამ ელემენტს. ანუ CSS-შიც იდეაში ეს ორი გამონაკლისი ის არის მხოლოდ სელექტორი განაჩენი პირდაპირ ესე ატრიბუტით როცა მინდა დასელექტება ესეთ რაღაცას ვწერ, ხო, იქაც. ანუ გადვილი დასამახსოვრებელია მანდიდან და ეს ატრიბუტიც რო დავამატო, ამას დავაკოპირებ ჩვეულებრივად და შეიძლება შევწერ აქ. მე მგონი რაღაცა ძალიან განსაკუთრებული სირთულე არ არის, ხო, მარტივად. ეს უნდა დაიმახსოვროთ, რომ ეს არ უნდა აგერიოთ უბრალოდ, რომ აი ხა რომ ეს სამი ელემენტი ერთმანეთ ერთ დონეზე რო იყოს და უცბად ეს კომენტარები, აი ესე რო დავწერო ხა, საერთოდ სხვა რაღაცა მიიღება, ანუ გამოვა აი ესეთი რაღაცა, ხო? ამის მეინი შვილი გახდება კომენტი. ხო, ანუ ეს წერის სიტყვაზე არ არის დამკვიდრებული იმენაგრამ მოწეროთ, რომ ხო, იმენა ხო, უკვე ამ შეცდომა გამოწეროს მნიშვნელობა აქვს თავის. აი Python-თან თუ გიმუშავებთ, Python-ის ეგეთი ენა არის, იქაც მნიშვნელობა აქვს. როგორ დაწერებს, ანუ მარტო ვიზუალურ სილამაზეზე აღარ არის. ანუ HTML-ში ხა სადაც მინდა დაწერე, ესე რომ დაწერო, მაგრამ ესე რომ დაწერო, მაინც ერთ და იგივე შედეგს მოგცემს, ხო? ამ HTML-ის მნიშვნელობა არ აქვს. პაგი მაგრივ კაცრი ის არის. ასე ვთქვათ, კაცრი ენა. თუმცა ვიზუალურად მე შედარებით უფრო ადვილი აღსაქმელია თვალს რომ მიაჩვევ, იმიტომ რომ აი ახაც უკვე გამოჩნდა, რომ ბევრად უფრო ნაკლები, ბევრად არა, აი ხა ამ პატარა მაგალითში, მაგრამ უფრო ნაკლები კოდი წერია, ვიდრე აქ და რომელი შვილი არის, უფრო ადვილი გასაგებია, იმიტომ რომ HTML-ს ზოგი რაღაც ისე გავუყურებთ წერს, რომ სადრა ხდება ვერ გაიგებ თუ არ დაალაგე ამაზე კოდი. აქ ეგრე ძალიან სულინოდეს ვერ დაწერე. ხო, ერთი ამასაც განახებთ, რომ ტექსტი როცა არის რაღაც ელემენტის შვილი, შემიძლია space-ი გამოვტოვოთ, ან ადგილი გამოვტოვოთ და შემდეგ დავწეროთ ტექსტი, ან შემდეგ ხაზზე გადავიტანოთ, შიგნით შევიტანოთ, იმიტომ რომ ტექსტით შვილი არის იდეაში ამ div-ის და აი ესეც სწორი ხაზის მერე დავწეროთ ტექსტი. ეს და ეს ტექსტის წინ იწერება სწორი ხაზი, რომ ეს როგორც ტეგი ისე არ აღიქვას, ანუ ესე რომ დავწეროთ ახლა ლორემს ჩათვლის რო ტეგი არის და იფსუმი გახდება ამ ტეგის შვილი ტექსტურად. მაგრამ რახან ეს მთლიანად ტექსტი არის, რომ სწორ ხაზს წერს და ეს მთლიანად ამ ხაზზე რაც წერია, ჩათვლის რომ ზედა იმის ტექსტი არის, უბრალოდ. ტექსტური ატრიბუტი არის. ანუ ესეც რომ ამის წინაც რომ ესეთ რაღაც დავწერო, ამას მთლიანად ტექსტად დაწერს ახლა, როგორც სპეციალური ტექსტი ისე არ მოექცევა. ხო, მას მოდივით. ხო, ანუ ეს შეგვიძლია შევინახოთ ახლა, ამას ვინახავ მე views folder-ში და ჩვენ აქ ამ express ერთ ადგილას ვეუბნებით, რომ აი ეს ორი ხაზი განსაზღვრავს იმას, რომ სად ვინახავთ view ფაილებს და რომელი engine-ი ამუშავებს მე ამ view ფაილებს. ანუ პირველი ხაზი express ვეუბნებით, რომ ესე იგი აი ამ view, ესე იგი folder, სადაც view-ები ვინახებთ views. ეს არის აი ამ folder-ის სახელი, ხალხად. უბრალოდ ბოდიში ეს არის config-ის სახელი და ეს არის config-ის
value მნიშვნელობა. ეს არის folder-ის სახელი. ეს არის აბსოლუტური მისამართი გამოვა ამ folder-ის, სადაც ჩვენ პროექტში და მისამართიც აქვს და ეს არის ასე ვთქვათ config-ის მნიშვნელობა. view set-ი არის, რომელიც რაღაც config-ს ანიჭებს, config-ის მნიშვნელობას ანიჭებს რაღაც მნიშვნელობას. და მეორე ასე ვთქვათ config-ის მნიშვნელობის მინიჭებაც გვინდა, ეს არის view engine-ი ქვია config-ს და view engine-ს ვანიჭებთ pag-ის მნიშვნელობას. ვხვდით ამის ტოლს მოკლედ და ეს ნიშნავს, რომ უნდა მოძებნოს ესეთი ბიბლიოთეკა Express-მა, რომელსაც ქვია pag-ი და იმით შეეცადოს ამ view ფაილის დამუშავებას. აი ეს ორი ხაზი. ანუ ჩვენ ახლა მე ნანჯაკზე რო გადავალთ, უბრალოდ აქ შევცვლიდან ნანჯაკს დავწერთ. მეც არ გავაკეთებ. იმიტომ რომ ისევ ამ folder-ში გვექნება view ფაილები. ან შეგვიძლია სხვა ფაილი, სხვა folder-ში შევქმნათ. და იქაც გაფართოება შეეცვალოს ფაილებს, ხო? იქაც თავის გაფართოება აქვს, კი ბატონო, დაგამოხსოს რა არის ნახავთ დოკუმენტაციაში. იმიტომ რომ ეხლა გაფართოებას რატო აქვს მნიშვნელობა ნახე, აი აქ რო გამოვიძახებ ეხლა მე, მაგ ეს უკვე root-ში ვართ ეხლა. მე ამას დავხურავ. რატო აქვს გაფართოებას მნიშვნელობა ეხლა ნახე, ანუ მე აქ გამოვიძახებ sense კი არა, res, ანუ ამ response object-თან შემიძლია render-ი გამოვიძახო და render-ს გადაეცემა პირდაპირ ფაილის სახელი მხოლოდ. გამოდავცემ products. product. ანუ ეს სახელი არის აი ამ ფაილის სახელი წერტილ pag-ის გარეშე. და აი ამით ეს თქო უნდა იმუშაოს მე მგონი. კი ბატონო. ანუ ამის HTML-ი რომ ნახოთ ახლა ჩვენ. აი ზუსტად ის HTML-ია რაც ჩვენ დავწერეთ, ოღონდ pag-ი აკეთებს თვითონ ეგეთ რაღაცას, რომ ამ ყველაფერს ერთ ხაზზე წებს. ხო, მაკლები ადგილი დაიკავს. აი აქ რომ ნახოთ, ზუსტად იგივე რაღაც გვექნება, რაც იქ ვიწერი. გვაქვს რაღაცა image-ი, ანუ როგორც product-ი გვაქვს, რომელსაც ორი ატრიბუტი აქვს და ამას ყავს სამი შვილი, ანუ ერთი შვილი ეს არის, მეორე ეს, მესამე, სამივე ერთ დონეზე არის. მაგას შეგნით ერთი image ელემენტი გვაქვს. და ახლა ძველი ელემენტი გვაქვს, ზუსტად იგივე არის, რაც იმე გვეწერა. ერთი იგივეა და შემდეგ ეს გადმოვთარგმნეთ pag-ის ენაზე. ახლა ეს გასაგებია, მაშინ ახლა მომატოთ სხვა რაღაცები. ამის CSS-ი. ხო. კაი კითხვა, ანუ CSS-ის მყარეს ფაქტურად არაფერი არ იცვლება. ანუ ძალიან მარტივად შეგვიძლია ეს რაღაც გავაკეთოთ, მოდი აქ head და body tag-ებს შევქმნით დროებით. ინდექსში ესენი გვინდა რომ გქონდეს, ხო? რაღაცა გვექნება და აქ გვინდა ჩვენ ახლა CSS-ის დამატება. ანუ CSS-ს ვამატებთ ესეთი HTML-ით, ხო? თქვენ მიგანახეთ ახლა privative-თან შეფია, ხო? რაღაცა style CSS-ი მაგალითად. ხო, ესეთი რაღაცა გვინდა. ანუ ზუსტად იგივე რაღაცას გადავიტან pag-ის ენაზე დავწერ და CSS-ი ვიცით რომ უნდა გქონდეს აქ. იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი folder-ი, რომელიც ფაბრიკათან root-ის გავლის გარეშე პირდაპირ ასე ვთქვათ სერვერიდან მოხდება წაკითხვა მისამართი. ანუ იმიჯების მაგალითი გქონდა, ეს იმიჯი რაღაცა იმიჯი ჩავტვირთეთ წინა იმაზე და ნუ CSS-იც იგივე რაღაცა არის, ხო? ანუ ახლა მაგ style sheets folder-ი გვაქვს, შეგვიძლია მაგრამ აქვე ჩავაგდოთ, ანუ cPanel-ზე რომ ფაილები გამაგებული იმას გავხსნა. ხო, servers. კი ბატონო, გავს. ანუ პროსესორები რო იქნება ალბათ ესეთი. ანუ ეს გვინდა pag-ის ენაზე დავწეროთ ახლა, აბა აქვე დავწერო, როგორ დავწერო და მე გადავიტანოთ pag-ში. tag-ის სახელი გვინდა და ატრიბუტები. იგივე ენერგიას რომელიც CSS წერთ.
არა, აი ეს ხაზი აქ შეიძლება მხოლოდ გადავიტანო. გადავთარგმნოთ ბაგის ენაზე. გვინდა ტეგი რა არის და ამ ტექსტს რა ატრიბუტები აქვს. ტეგი რა არის აქ? ლინკი, კი ბატონო. წერტილი რატო? მაშინ ჩხილი და ჩხილი, წერტილი არ გვინდა, იმიტომ რომ ამას კლასს ატრიბუტი არ აქვს, ხო? პირდაპირ ჩხილები უნდა დავწეროთ და ამ ჩხილებში წერია უკვე ატრიბუტები. ერთი ატრიბუტია ეს, მეორე ატრიბუტია ეს, ხო? ორი ატრიბუტი აქვს. ანუ ამას ავიღებ, დავაკოპირებ პირდაპირ. თქო, ძიმე უნდა დავწერო. მე მგონი თუ არ ვწდები, მე მგონი ძიმეც არ არის აუცილებელი. ამას ვსაუბრობთ. პირდაპირ მარტო space-იც მათ უნდა იმუშაოს წესით. აი აქ ჩავსავ ეს. და ეხლა რომ გავხსნა ეს. მოდი. აი აქ დაგვემატება head ნაწილში, დაგვემატება ეს. ალბათ სადაც ძიმის გარეშე. ხო, ძიმის გარეშეც მუშაობს. უბრალოდ ძიმეს ვწერ ხოლმე რომ პროდუქტი განსასხვავებელია, სადაც მთავრდება ერთი და სათავდება. სადაც ხო მეორე. ეს უნდა ყურეთ ორივე სწორი. მე მგონი რაღაც შემთხვევებში არ მუშაობს ძიმის გარეშე, ზუსტად აღარ მოსწონს. თუ შევხვდით ერთ მაგალითს, გამოვიხოთ. ხო, ანუ იდეაში აი პირდაპირ შეგიძლიათ დაწეროთ ტეგის სახელი და აი ეს ნაწილი დააკოპიროთ პირდაპირ და ჩასვათ თუ დაგეზარებათ ამ ძიმების დაწერას, ანუ აი ესე მარტივად შეგიძლიათ რომ უბრალოდ ტეგი რა არის, უნდა დაიმახსოვროთ, მაგას წერთ და ჩხილებში იწერება ამ ტეგის ატრიბუტები. всё, ეგ არის და და შვილი თუ გინდა უბრალოდ შეგინთქვა შეწიო. კაი, ეხლა გავაკეთოთ ესეთი რაღაცა. აქედან დაგვჭირდება ეხლა ჩვენ რომ რაღაცა ინფორმაცია გადავაწოდოთ ხოლმე views. ხშირად დაგვჭირდება ეგეთ რაღაც გაკეთება. ანუ ეს გვერდი როგორც წესი იხატება ხოლმე იმ ინფორმაციით, რა ინფორმაციაც ბრუნდება სერვერიდან. ხო, ან მაგალითად აქ გვაქვს რაღაცა ID, ესეთი რაღაცა მოხდება ხოლმე, ხო, სინამდვილეში გვაქვს რაღაცა ID ამ პროდუქტის სიტყვაზე. ამ ID-ის მიხედვით ბაზიდან ვასელექტებთ ინფორმაციას, სათაური რა არის, აღწერა რა არის, რესურსები აქვს, რა ღირსა, ეგეთ რაღაცეები. და ეგ ინფორმაცია უნდა დავხატოთ შემდეგ აქ. ხო? ანუ რაღაცა მექანიზმი გვინდა ეხლა რომლის საშუალებითაც აი აქ ვეწერება კოდი, რომელიც დაასელექტებს ამას ბაზიდან, ხო და საბოლოოდ გვექნება ესეთი ობიექტი, მაგალითად product უდრის ფაზე ID უდრის 123-ს, რაღაც name უდრის 100-ს და price უდრის ესეთი ობიექტი მოვა, ოღონდ ეს ობიექტი, ანუ ეს ინფორმაცია რაც აქ არის ჩაწერილი, რაღაცა გარიწყაროდან მოდის, ხო, ან ბაზიდან მოდის, ან რაღაც API-დან მოდის, ან საიდან რაღაც მოდის. რომლის კოდიც ეწერება აქ ზემოთ. და ეს ინფორმაცია ეხლა გვინდა რომ view engine-ს გადავცეთ. ამისთვის მე შემიძლია ამ render მეთოდს მეორე პარამეტრი გადავცე, რომელიც არის ობიექტი. და ესე იგი, ეს რაღაცა მოხდება, ნახეთ. ესეთნაირად გადავცემ products. ამ მოდი უფრო ჯერჯერობით მოდი ესე გადავცეთ. პირდაპირ products გადავცემ, მოდი. ეს product-ი ობიექტია, ხო, ჩვენთვის. ან ფაქტობრივად ობიექტი გადავეცი ისევ და აქ მოხდება ესეთი რაღაცა. ახლა ამ ობიექტის property-ები რაც არის, ეს ID, name, price და კიდე თუ რამეს დავამატებ, ამ view ფაილში შეიქმნება როგორც საკეთ ცვლადი. მაგალითად, გვექნება ცვლადი, რომელსაც ქვია ID და მნიშვნელობა იქნება 123. გვექნება ცვლადი, რომელსაც ქვია name და მნიშვნელობა იქნება ტესტი და price იქნება 10. ეს ცვლადები შემიძლია მე დავბეჭდო ესეთნაირად. დოკუმენტაციაში.
აი ესეთი რაღაც გვინდა. დიეზი და ეს. იმას ეკეთებს ხა? თუ იმშავეთ. Title არ გვაქვს. ანუ ეს იდეაში როგორც თქვით იქნება სამი ცვლადი, ანუ რომელიც express-ისდან მოეწოდება, ესე იგი, ანუ row-დან უბრალოდ express-ის row-დან მიეწოდება ამ views. აი ეს ობიექტი გადაეწოდება მეორე პარამეტრად renders. და აი ამ ფაილში, ესე იგი, product pack-ში იქნება სამი ცვლადი ახლა, იმიტომ რომ სამი property აქვს ამ ობიექტს. და ამ ცვლადის სახელები არის ID, name და price. და მნიშვნელობა არის თითოეული ამ ცვლადის, რაც მარჯვენა მხარეს წერია. ანუ მე რომ ამ ესე იგი ფაილში დავწერო რომელიმე ცვლადის მნიშვნელობა, რაც გვერდით ჩატვირთვის დროს მიეწოდება express-დან, როგორც თქვით, ესე იგი უნდა გამოვიყენო უბრალოდ ესეთი სინტაქსი. diezi და ესეთი ფიგურული ფრჩხილები და შეგინ ცვლადის სახელი. ანუ იგივე გვექნება მაგალითად აქ price მქონდეს ახლა კიდე. რაც არ მქონდეს. ზე დავწერდი ესე ds ფიგურულ ფრჩხილებს და მე price. ანუ ეს აბრუნებს იმ მნიშვნელობას, რაც სერვერიდან არის გადმოცემული. ანუ მე რომ აუდიო ეხადა ხალხ ჩავასწორო და ეს გავხადო 200 და დავარეფრეშო და დაიწერება 200. ხო? ანუ სადღაცას ესე იგი მეწერება კოდი, რომელიც ამ ინფორმაციას რაღაცა let product get product from db რომელსაც გადაეცემა ეგ პროპერტია ხო? ეს მოგონილი ფუნქცია ხო, რომელიც არ არსებობს ნამდვილში. ანუ შენ დაწერილი სახელი უბრალოდ ხო? ეს? ხო. ხო, რაღაც ფუნქცია მოვიგონე, აგერ თუ უნდა შევქმნათ კიდევაც. მაგაში ვიდეო ხოლმე ხშირად რა. მაშინ. ეს დაკავშირებული უნდა რაღაც პროპერტია ხომ და სეკრეტად დავიმახსოვრე. არა, ეს არაფერი არ არის, ანუ უბრალოდ ამას დავაბრუნებ ახლა ამ ობიექტს. როგორც თეგების სახელებს იმახსოვრე, ხო იცი რაღაცა. ეგეთია. და აქ გვექნება ეს რაღაცა ამ ფუნქციას, რომელსაც მე რეალურად სხვა სახელი ერქმევა, გადაეცემა ID, ალბათ, იმიტომ რომ ანუ გვერდზე შევამოხარებელი ჩემის ინფორმაცია გინდა რომ წარმოიღო, ხო, ყოველ სამ პროდუქტს ხო ჩვენ აქ ID თუ შეიცვალა, შენ მე სხვა პროდუქციის ინფორმაცია წარმოიღო ბაზაზე. ამიტომ აქ გადაეცემა ესე იგი აი ამ სეგმენტის მნიშვნელობა გვჭირდება ახლა ჩვენ. და ესე იგი წინა ლექციაზე გავაკეთეთ უკვე, აი ეს არის ამ ცვლადის მნიშვნელობა არის ამ ესე იგი სახელით, ამ სახელით გვექნება ჩვენ rec ობიექტში ეს ინფორმაცია და ამას ვკითხულობთ ესენაირად rec params და ეს რაც. ეს იქნება ამ სეგმენტის ტოლი ახლა ეს რაღაცაც დავწერე. მაგაც გადავწეთ ID მოდი. ну ეხლა ეს წერია რომ ყოველთვის ეს ობიექტი ბრუნდება, მაგრამ სინამდვილეში ეს იქნება ის ინფორმაცია, რაც ბაზიდან დაბრუნდება. ჩვენ ახლა ვართ ამ როუთში გვაინტერესებს რა ხდება. აი ეს რაღაცა ინფორმაციას გვიბრუნებს ეს ფუნქცია და შემდეგ ამ ბაზიდან დაბრუნებულ ჭარებში ბაზიდან დაბრუნებულ ინფორმაციას ვატანთ views უკვე რომ დახატოს. view უნდა ამ შემთხვევაში view-ს ნაწილმა, ანუ HTML-ს ნაწილმა უნდა იცოდეს ეს ინფორმაცია, რაც ცვლადებში ინახება სერვერზე. ანუ ამ ობიექტს რა ფორმა აქვს, ეგ უნდა იცოდეს. აქ რო ID გვაქვს, name გვაქვს და price გვაქვს, ეგ უნდა იცოდეს და შემდეგ მაგ ცოდნის გამო ვიწერია ეს, რომ აქ
names ვეჭდავთ მაინდა-მაინც, price ვეჭდავთ და კიდე თუ დაგჭირდება ID-საც დავბეჭდავთ. ეს რაღაცა ვექნება. რაღაცა ხდება ზუსტად. ხო, აი ოდნავ უფრო რეალისტური მაგალითი რო იყოს იდეაში, ხო ჩვენ ამას მაგრამ მაგასაც გაგახსენებთ თან, ეს პასუხი სინამდვილეში დაბრუნდება ასინქრონულად, დიდი ალბათობით ბაზიდან. იმედია ბაზამდე მისვლას მოვასწრებთ, რომ განახოთ ნამდვილი მაგალითი როგორი იქნება მე. ანუ ეს პასუხი სინამდვილეში დაბრუნდება რაღაც დროის მერე, ანუ ასინქრონულ სიტყვაზე ხდება ნახევარი წამის მერე დაბრუნდეს, ხო? იმის მიხედვით ბაზა რამდენად ჩქარა დააბრუნებს პასუხს, თუ ბევრი მომხმარებელი ყავს და დატვირთულია ბაზა, შეიძლება 1 წამი, 2 წამი რაღაცა ეგრე იფიქროს. როგორც წესი მარტივ მოთხოვნებზე რაღაც რამდენიმე მილიწამი ჭირდება უბრალოდ ამ პასუხის დაბრუნებას. მაგრამ მაგას არ აქვს მნიშვნელობა, ანუ 1 მილიწამის მერეც რომ დააბრუნოს ეს პასუხი ითვლება რომ არა ასინქრონული. ხო. ამიტომ იქნება რაღაცა ესეთი ხო ასინქრონული იმას ეფექტს მოვიგონებ ასე რომ ვთქვათ შევქმნი ხელით. ანუ set timeout-ი ვიცით რომ არის ფუნქცია რომელიც რაღაც დროის მერე აბრუნებს პასუხს და ჩვენ გვინდა ესეთი რაღაცა რეალურად ამ ფუნქციიდან დავაბრუნებთ promise. მე ექსპრესიის იმას ცოტა გავცით, მაგრამ ეს იმდენად საჭიროა რომ მართლა ესე მოხდება მე სინამდვილეში ყველაფერი, ამიტომ ეს უნდა ვიცოდეთ კარგად. ანუ აქ გვექნება ესე იგი promise ვაბრუნებთ ამ ფუნქციიდან. ეს გავივლიყოთ ეს სინტაქსი იდეაში. ვხსენებთ ახლა. ესეთი რაღაცა ვექნება. და ამ promise-ის შეგნით set timeout-ით სადაც დავაკოპირებ ეს კოდი მოკოპირებული. set timeout-ით დაბრუნება აღარ იქნება, აქ იქნება resolve-ი. resolve-ით მოკლედ ამ promise. ყველაზე set timeout-ს მე გადავწყვეტ 300 მილიწამის მერე. ხო? და თუ ID ყველაზე არ გვაქვს, შეიძლება დავარეჯექტოთ. არა, კაი, გაგალი. ეხა ეს კოდი არ იმუშავებს. ეს ფუნქცია რო გავუშვა, შედეგი არ დაგვიბრუნდება და აქ იდეაში წესით შეცდომაც ან იდეაში ეხა რა ხდება აქ? ეს ფუნქცია ჩვენ სინამდვილეში გვიბრუნებს არა ობიექტს, აი არა ამ ობიექტს, არამედ პირობას, აი ამ promise გვიბრუნებს, რომ ოდესღაც როცა ბაზიდან პასუხი მოვა, შემდეგ შედეგსაც დაგვიბრუნებს. ხო. ამიტომ ორი ვარიანტი გვაქვს. ან ეს ფუნქცია უნდა გადავაკეთოთ ასინქრონულად და await-ით დაველოდოთ ამის პასუხს, ან გამოვიყენოთ zen მეთოდი და ამ zen მეთოდში გვეწეროს აი ამის დაბრუნება, ანუ view engine-ის გამოძახება. ეს await-ი და zen წავლილი გვაქვს, ანუ წინა ლექციას გადახედეთ, ამახსოვს ლექცია იყო 3-4 ლექციით უკან იქნება ალბათ. ანუ ორი ვარიანტი აქვს ესე იგი მოკლედ გახსენებთ. ერთი რომ ესე იგი await-ს ვერ გამოვიყენებ ფუნქციის შიგნით, თუ ეს ფუნქცია async ფუნქციად არ გავხადე, ანუ ასინქრონული ფუნქციად არ გავხადე. ანუ მე რომ ესეთი რაღაცა დავწერო await. ეს დააბრუნებს შეცდომას, იმიტომ რომ ეს კოდი სადაც წერია ამ ფუნქციის შიგნით, ხო? ანუ ეს სადაც callback-ი და ყველა ეს ლოგიკა გვიწერია აი ამ ფუნქციის შიგნით. თვითონ ეს ფუნქცია უნდა იყოს ასინქრონული. არ აქვს მნიშვნელობა ეს error ფუნქცია იქნება თუ ჩვეულებრივი ფუნქცია, ჩვეულებრივი ფუნქცია რო იყოს, ესეთნაირად იქნებოდა, ხო? უბრალოდ სხვანაირი სინტაქსით ჩაიწერებოდა იგივე. ერთ და იგივე რაღაცა, ეხლა ეს ორი. ხო, ანუ ეს უნდა გავხადო ასინქრონულად და შემდეგ ამ ფუნქციის შიგნით, ესე იგი შემეძლება, რომ await keyword-ი გამოვიყენო. await აკეთებს ეს რაღაცას, რომ ამის ქვემოთ რაც წერია, არ გაგრძელდება მანამ, ანუ ეს კოდი მანამ არ შესრულდება, სანამ ეს ფუნქცია პირობის შედეგსაც არ დააბრუნებს. ხო, მარტო პირობა კი არ გვჭირდება ამ ფუნქციიდან, ანუ ის პირობა მე რა შედეგს გვიბრუნებს, იმას დაელოდება. ანუ დაელოდება ამ ფუნქციიდან ან resolve-ის გამოძახებას, ან reject-ის გამოძახებას.
ანუ საბოლოოდ average დავუწერთ წინ ამ ფუნქციას, ეს უკვე იქნება საბოლოო შედეგი, რაც დარეზოლვების შემდეგ აბრუნებს ფუნქცია. ნუ რეალურად ისეთი ფუნქციები, რომელიც ბაზასთან მუშაობს ან რაიმე სხვა ინფორმაციის, რაც ვთქვათ, წყაროს ან ფაილიდან კითხულობს ინფორმაციას, ან API-დან კითხულობს, რასაც დრო ჭირდება და არ იცი რამდენი ხანი დაჭირდება. ყველა ესეთი ფუნქციას ექნება ესეთი გამოყენების, ასე ვთქვათ, გზა, ხო? ანუ ყველა იქნება ასინქრონული. ან უნდა გახადო ეს ფუნქცია ასინქრონული და შემდეგ await-ით დაელოდო ფუნქციის პასუხს, ან ეს იგივე რაღაცას წერე ხარ, თითქმის იგივე რაღაცას შეგვიძლია zen მეთოდი გამოვიძახოთ აი აქედან, რომ ამის წინ await-ს აღარ წერთ ახლა. და ამ zen-ს გადავცეთ რაღაც callback-ი. ეს callback-ი მაშინ გაეშვება, როცა ეს დააბრუნებს შედეგს. ანუ როცა დარეზოლვდება, როცა დარეჯექტდება სხვა მეთოდი, სხვა ფუნქცია გამოიძახება. ანუ აქ გვექნება ფუნქცია და ამ ფუნქციაში შევიტან პროდუქტის გამოძახებას. ოღონდ ესეთი რაღაცა იქნება. ანუ ესე იგი, როცა ეს ფუნქცია დარეზოლვდება, შესრულდება ეს ფუნქცია, იმიტომ რომ ეს არის resolve callback-ი და ეს ფუნქცია როცა შესრულდება, product/ის მნიშვნელობა იქნება ის, რითიც ეს get product from div დარეზოლვდება, ანუ ეს ობიექტი. ანუ results-ასაც გადავცემთ, ეს ობიექტი მოგვივა ამ ფუნქციის callback-ის პარამეტრში. ამ ფუნქციის callback-ის პარამეტრში. და ამის მერე უნდა გამოვიძახოთ render მეთოდი, იმიტომ რომ მხოლოდ აქ გვაქვს უკვე ეს რეალურად ეს ინფორმაცია. მაგრამ თუ პირველ ვარიანტს დავტოვებთ, შემიძლია პირდაპირ ესეთანაც გავაკეთო. იმიტომ რომ ვიცი რომ ეს ხაზი არ შესრულდება მანამ, სანამ ეს, ასე ვთქვათ, საბოლოო შედეგს არ დადებს. ან რამე შეცდომა უნდა მოხდეს ამაში, ან დარეზოლვდეს. ახლა რომ ნახოთ, ეს იგივე ისე უნდა ამუშავდეს ეს გვერდი, აი, ეს შედეგი ისევ დაგვიბრუნდა. ოღონდ ეხა ნახეთ, მინიმუმ 300 მილიწამი იქნება ამ გვერდის ჩატვირთვის დრო. აი 300 მილიწამს ეს ვერ ჩამოწდება ვერასდროს, იმიტომ რომ ის ფუნქცია 300 მილიწამის მერე რეზოლვდება. ანუ ეხა ეს რომ ჩამოვწიო სიტყვაზე 200 მილიწამზე, აი აქ იწერება დრო, ნახეთ. ეხა უკვე ჩამოწდება ხოლმე. ის ბაზა ავაჩქარეთ ეხლა ვითომ რა, ბაზა უკვე სწორად დაგვიბრუნებს შედეგს. თუ გავზრდით 500-ზე, ანუ ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ბაზა შეიძლება ჩქარა აბრუნებდეს შედეგს, იმიტომ რომ რეალურად ეს გვერდის ჩატვირთვის სიჩქარეზე არის დამოკიდებული. ხო, ეხლა აქ იდეაში ამ ინფორმაციის ამ ობიექტის გადაცემა ცოტა სხვანაირად ჯობია. იდეაში ესეც ჩვეულებრივად ტექნიკურად ესეც შეიძლება რომ გავაკეთოთ, მაგრამ აქ ამ გვერდზე სხვა ინფორმაციის გამოტანაც რომ დამჭირდეს. ცოტა ძალიან დიდი ობიექტის გადაცემა მომიწევს, ხო, ამ product ობიექტში სხვა რაღაცების ჩასმაც მომიწევს. აი მაგალითად აქ რო კონდეს კომენტარების სია, მაგალითად, ან რევიუების სია, ხო, რაღაცა ესეთი ის რო იყოს. და აქ კონდეს რევიუების სია. ამ შემთხვევაში გვექნება ესეთი დიდი ალბათობით, ალბათ აჯობებს, რომ ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. ანუ გადავცემ ობიექტს და პრინციპში ხო, ორივე ვარიანტი ნორმალურია, უბრალოდ ეს ვარიანტიც იცოდეთ. ანუ ესეთ რაღაცას გავაკეთებ. და გადავცემ კიდე reviews properties და გვექნება რაღაც მასივი. ну, უბრალოდ ტექსტები დავწეროთ ხოლმე, მაგრამ სინამდვილეში ობიექტების მასივი იქნება, აქაც ID ექნება, ტექსტი ექნება და რაღაც ინფორმაცია, რაც review-ს ჭირდება. ვინ დაწერა და ასე. ტესტ
ამ შემთხვევაში ეხლა ნახეთ როგორ რაღაც გამოვა, ანუ როგორ წავიკითხავთ ეხლა ამ ინფორმაციას ესეთ შემთხვევაში. მაგის შემთხვევაში ეხლა ეს კოდი აღარ იმუშავებს ჩვენთან. იმიტომ რომ name-ი პირდაპირ აღარ გვაქვს, ხო? აღარ შეიძლება ეს ინფორმაცია. ხო არ გაქვს. ამე იდეა, როგორ ჩავასწოროთ ეს კოდი. აი ესეც ანუ გადავცემთ ეხლა ჩვენ ცვლადები რაც აქ იქნება იქნება რა ცვლადები ანუ რა იქნება სახელები ანუ ამ ობიექტიდან უნდა გამოვიდეთ იდეაში რაც რენდერს გადაეცემა მეორე პარამეტრად ანუ გვექნება ორი ცვლადი ხო პროდუქტი იქნება და რევიუ პროდუქტის მნიშვნელობა რა იქნება პროდუქტ ცვლადის პროდუქტი არა მაინც ზემოთ იყო აი ID name და price ანუ ეს ობიექტი იქნება ხო ანუ გამოდის რომ ამ ობიექტიდან უნდა დაუბეჭდო რაღაც პროპერტი. ანუ ეს რაღაც უნდა დავწერო, ხო? Product certain name. ანუ product იმიტომ რომ აი ამას ქვია product-ი, რაღაც სხვა რაღაცა დავწერო, აქაც სადაც დაწერა მომწერდა თქვაც. და ამასაც წინ უნდა მივწერო product-ი. ანუ ყველა ეს ინფორმაცია, რაც product-ს ეხება, რაღაცა ცალკე გავიტანეთ, ანუ პატარა namespace-ით გავუკეთეთ და იმაში არის გატანილი. ანუ სხვა review-ების ინფორმაცია რო დამჭირდეს, ახლა აქ review, ყველაფერი reviews, აი ამ ცვლადით დაიწყება და იმ ამ ცვლადში იქნება. კიდე სხვა რაღაცა რო დამჭირდეს, იქაც მესამე რაღაცას დავამატებ და ანუ იმ მოდულის ინფორმაცია კიდე ცალკე იქნება. რამადებს რეალურად თუ მაშინ ნებისმიერ საიტში შენ აპლიკაციაში მოდის ეს სინტაქსი მე შემიძლია ცოტა გავამარტივო ახალი ასე ვთქვათ ESX-ის ფიჩერების დახმარებით როცა properties და values ერთ და იგივე სახელი აქვს შემიძლია ეს რაღაცა გავაკეთო აი მაგმელეცა ხო, ანუ იდეაში ეგრეთ მოკლე ჩანაწერი არის რა, როცა ეთქვა ეს სახელები. Შეგვიძლია ყოველდღეს დავწეროთ და მძიმე ისე საჭიროა. ეს იგივე რაღაცას გაქვს. ნუ შეიძლება საერთოდ. არა. ანუ properties და ანუ უნდა არსებობდეს ცვლადი სადღაცას, რომელსაც product-ი ერქმევა, აი ეს ცვლადი გვაქვს აქ. და ობიექტს ვქმნით, სადაც property იქნება ეს ცვლადი, ამ ცვლადის სახელი და value იქნება ამ ცვლადის მნიშვნელობა. ხშირად ეგეთი რაღაცა ხშირად აღჭირდება ხოლმე და ამიტომ ესე გაამარტივოს ჩანაწერი ვაქვთ. აქაც სადღაცას reviews ცვლადი გვექნება, რომელიც ამას ისტორია იქნება და საბოლოოდ გამოვა ესეთი რაღაც. აი, კიდე ერთი კაი რაღაცა, რაც მივენჯინებს აქვთ, ეს არის რომ ასე ვთქვათ, view ფაილებს შორის, ან tag-ის ფაილებს შორის შეიძლება არსებობდეს ასე ვთქვათ, იერარქიული დამოკიდებულება, ანუ ერთი view შეიძლება იყოს მეორის მშობელი და ანუ ამის ესეთი რაღაცით შეგვიძლია მივახციოთ იმას, რომ რაღაც HTML-ის კოდი, რომელიც ყველა გვერდისთვის არის საერთო, მაგალითად აი ეს head ნაწილი და header-ი ან footer-ი სიტყვაზე, რომელიც ყველა გვერდზე ერთ და იგივეა, კონდეს ცალკე გატანილი, ერთ ფაილში ეწეროს მხოლოდ და ამ გვერდების მიხედვით თითოეული გვერდისთვის, თითოეული გვერდის ფაილში მხოლოდ ის კოდი, ის HTML-ი ეწეროს, რაც განსხვავებული არის ამ გვერდისთვის. ანუ თუ გვაქვს კონტაქტის გვერდი, მარტო კონტაქტის ფორმის კოდი ეწერება და დანარჩენია მშობლის იმიდან წამოვა, მშობელი ფაილიდან წამოვა, თუ გვაქვს პროდუქტის გვერდი მხოლოდ ეს ნაწილი იქნება, აი ეს ნაწილი იქნება
და head-ი და დანარჩენები ან footer-ი და header-იც თუ არის აქ, ეგეც Python-თან წამოა და შენ. პაგის შემთხვევაში შეგვიძლია ესეთ რაღაცა გავაკეთოთ, აი ნახეთ, აქ მე შევქმნი ერთ ფაილს, რომელსაც დავაქვევ. მაგალითად, უნდა დავაქვათ main-ი, master-ს არ ქვევენ ხოლმე, ან layout შეგვიძლია დავაქვათ. უკვე ვაქვე. კი, ხომ. კაცერია. აი, ხო, კი ბატონო, შეგვიძლია ეს გამოვიყენოთ. layout-ში წერია ესეთი რაღაცა, ეხა ჩვეულებრივი HTML ასე ვთქვათ, კოდი იქნება, გვაქვს რაღაცა doc type-ი, რომელიც HTML-ის ეს არის ერთ-ერთი ატრიბუტი არის, შემდეგ აქ არის HTML tag-ი, აი იდეაში ამაზე საუბარი. ანუ ეგეც პაგის ფაილი და ამასთან დაკავშირებით იგივე არის. ხო, ესეც ჩვეულებრივი პაგის ფაილი. ანუ იგივე ამ ფაილში ზუსტად იგივე კოდი იწერება, იგივე ლოგიკა მუშაობს, რაც ეხლა გავიარეთ პროდუქტზე, ანუ ახლა layout-ი არაფერი განსხვავებული არ ხდება აქ. გვაქვს head-ი, გვაქვს title-ი, რომელიც title-ის ტოლი არის. და ხო, ესეც რაღაც ახალი სინტაქსი არის იდეაში, როცა tag-ის მნიშვნელობა არის არა რაღაც სტატიკური ეს რაღაცა string-ი, არამედ თვითონ ცვლადი არის tag-ის მნიშვნელობაც. უბრალოდ ამ ცვლადს დაწერთ ჭალების გარეშე. აი, აქ რო ეს იდეაში პროდუქტის price-ი რო tag-ად გვინდოდეს გამოვაჩინოთ. აი, ესეთი რაღაც შემიძლია გავაკეთოთ. აი, title-იც რო ფასი იყოს ამის. შემიძლია პირდაპირ ესე დავწერო ჭალების გარეშე. იგივე რაღაცა გვაქვს, ხა აქ იდეაში ეს title-იც server-დან უნდა წარმოვიდეს. ხო, ეს ლინკი გვაქვს, რომელიც აი ეს ფაილი არის და აქ არის ერთი ესეთი რაღაცა, ანუ blog content წერია. რას ნიშნავს ახლა ეს? ეს ნიშნავს ერთ რაღაცას, რომ ეს ფაილი გამოყოფს ადგილს, რომელიც შემდეგ უნდა შეავსოს ამ ფაილის შვილმა, ასე ვთქვათ, ანუ იმ ფაილმა, რომელიც ამ ფაილს აექსტენდებს. ანუ რას ნიშნავს ახლა ეს, ნახეთ. მე რო გავხადო product-ი, აი ამ layout-ის შვილი, ხო? ესეთ რაღაცას აი ამ ფაილში ჯერ დავტოვებ მხოლოდ იმ კოდს, რომელიც ამ ფაილისთვის არის უნიკალური და დანარჩენს წავშლი და ამ ფაილში თავში დავამატებ ეს რაღაც extends layout ეს რაღაცას დავამატებ და კიდე დავამატებ ეს რაღაცას თუ მუშაობს და თვითონ რა გავაკეთე. ბატონო მუშაობს. ანუ ორი ხაზი დავამატეთ, ხო, ამ ფაილს. ანუ ერთი ვეუბნებით, რომ ეს ფაილი უნდა იყოს layout-ის შვილი, layout-ს უნდა ექსტენდებდეს. ეს layout-ი, რაც აქ წერია, არის ფაილის სახელი, სხვა ფაილის სახელი, view ფაილის სახელი პაგის გარეშე. ანუ ეს არის აი ეს layout-ი, რაც აქ წერია. ამ layout-ში ესე იგი როგორც ვთქვით, არის ადგილი გამოყოფილი ბლოკისთვის, რომელსაც ქვია content-ი. ანუ რაღაც ბლოკს ვქმნით, ანუ ადგილს ვქმნით, რომელსაც ვარქმევთ სახელს. ანუ როდესაც შვილი, უკვე ეს გახდა შვილი ამ ხაზის წყალობით, შექმნის ამ ბლოკს და შიგნით რამეს ჩაწერს, აი ეს ჩაწერილი კოდი, რაც ამ ბლოკში წერია, გამოჩნდება სინამდვილეში აი ამ ადგილას. ანუ რეალურად ჩვენ როდესაც products ვარენდერებთ Express-იდან. აი აქ ვიწერია, ანუ layout-ს კი არ ვარენდერებთ products. სინამდვილეში დარენდერდება იმის გამო, რომ აქ წერია ესეთი რაღაცა. დარენდერდება layout-ი და ამ ადგილას შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ ჩაჯდება ესეთი რაღაცა. ანუ გამოდის, რომ ესე იგი ეს აქ იქნება, დაუშვათ რაღაც შეგვიძლია header-იც აქ გავიტანოთ, რაღაცა menu გვექნება თავისი ელემენტები სიტყვაზე, ხო? რაღაცა menu გვექნება სიტყვაზე, აქ გვექნება ოღონდ ეს head-ი და ბლოკი ერთ დონეზე უნდა იყოს, რომ პირდაპირ body-ის შვილი იყოს ეს კონტენტი და არა header-ის შვილი.
აქ გვექნება ალბათ footer-იც იგივე დონეზე. ხო, რაღაც copyright-ით. სიახლოვე 2018. და ხო, ეს ნაწილი დარჩება ისევ, ასე ვთქვათ, ის ნაწილი, სადაც შვილი ჩასვავს რაღაცა კონტენტს. ეს რეფრეშოთ, რაღაც მენიუ ჩაგვიჯდა თავში, ბოლოში რაღაცა ჩაჯდა, მაგრამ შუაში ზის ის რაც შვილმა მოითხოვა, რომ ყოფილიყო. აქ რო შევქნა მე სხვა გვერდი, სადაც მაგალითად კონტაქტის, აი, წაღარო წამოიღა ის ახლა კონტენტში, ხო? აი ეს ის რაც აქცევი. მე შემიძლია აქ თუ ვწდები კონდეს რამდენიმე რამდენიმე ბლოკის ადგილი კონდეს, მაგალითად კონდეს ეს რაღაცა sidebar-ი ცალკე კონდეს მაგალითად და მე შევქნა აქ მეორე ბლოკიც და აქ კონდეს sidebar-ის არა, ის ფაილი არ კონდა სერიოზული ხო. ეს არის sidebar კონტენტი. ანუ ამ გვერდს შეიძლება ისეთი სტრუქტურა კონდეს, რომ ცალ-ცალკე ან სხვადასხვა ადგილას იჭდეს ეს ბლოკი რა. აი მაგალითად აქ მე შეიძლება ეს რაღაცა გავაკეთო. აუშვათ, ანუ მარცხენა მხარეს კონდეს პროდუქტის ინფორმაცია, მარჯვენა მხარეს sidebar-ი ხო, როგორც არის ხოლმე ამ მარცხენა მხარეს sidebar-ი. ანუ მარჯვენა მხარეს დავარქმევ მივცემ რაღაც div-ში ჩავსვავ მარცხენა მხარეს და მივცემ main ID-ს და აქ ჩავსვავ ამ ბლოკს. და მარჯვენა მხარეს მივცემ sidebar ID-ს და აქ ჩავსვავ ამ ბლოკს. ხო, ცალ-ცალკე ბლოკები გამოვყავით და აქ ნუ ეს sidebar ID აღარ დაგჭირდება, პირდაპირ sidebar-ის კონტენტი იქნება. საბოლოოდ ეს მოგცემს ესეთ HTML-ს, რომელიც ალბათ უფრო რეალობას უფრო გავს. ანუ ზემოთ გვაქვს header-ი, კონდეს მოდი, პირდაპირ header-ი უნდა დამერხმევებაში. ანუ ზემოთ გვაქვს header-ი, ქვემოთ footer-ი, შუაში გვაქვს ორი div-ი, ერთს ქვია main-ი, მეორეს ქვია sidebar. აი, აბა ნახოთ დოკუმენტაციაში კიდე რამე საინტერესო ხარწერია. შეიძლება რომ ვერ გაიგოთ. ნუ ამ გვერდზე იდეაში კიდე პატარ-პატარა ფიჩერები კარგად არის ახსნილი ამას. გადახედეთ, მე მგონი რომ დანარჩენი ყველაფერი გასაგები უნდა იყოს წესით. თუ ძირითადი პრინციპი გასაგებია. ეს include პირდაპირ სოს, ანუ არანაირი parent-child დამოკიდებული ამ შემთხვევაში არ არის, პირდაპირ ამ ფაილში რა კონტენტიც იქნება, აი ამ includes pack-ში ჩაჯდება პირდაპირ აი ამ ფაილში ამ ადგილას. მე მგონი აქ ისეთი ნუ შეგვიძლია იდეაში ციკლის დაწერაც. ანუ თუ ეს რომელიმე
ცვლადი არის არა დავუშვათ რამე პრიმიტიული ცვლადი არა მასივია სიტყვაზე. შეგვიძლია პირდაპირ ეს მასივი დავბეჭდოთ, მასის ყველა ელემენტი დავბეჭდოთ, ან ციკლი დავწეროთ იდეაში პაგის მხარეს. ანუ ესეთი რაღაც შეგვიძლია გავაკეთოთ. აი მაგალითად აქ რო გქონდეს რაღაც images ესეთი რაღაცა გქონდეს, ну სურათის ლინკები იქნება ალბათ ეს. აი აქ შეგვიძლია რეალურად გავაკეთოთ ეს რაღაცა, როგორი სინტაქსია, ანუ ეს რაღაცა each ციკლს ვიყენებთ, რომელიც პაგის მოგონილი არის. და ეს რაღაცას ანუ each ესე იგი images და აი ნახეთ ეს რაღაცა გამოვასაბოლოოთ. ეს იმედი იქნება ალბათ აქ. დავაგროვოთ. ბოდიში აქ მინდა product exactly images. არა. სამოწოს. იდეაში მასი ეს ფაილი არ შემოიღე. და გაი, ხოლმე დასერვებული აქვს ეს ფაილი. ესეთი რაღაცები ხდება ხოლმე ხშირად. და აქედან შეგვიძლია ძალიან მარტივად მოვიყენოთ item. რაც სინამდვილეში აი აქ იქნება სურათის ლინკები, ანუ როცა ეს პროპერტი არის მასივი, ეს რაღაცა არის, შემიძლია ამ მასივის ციკლი პირდაპირ პაგში დავწერო და ესეთ სინტაქსი ექნება, ანუ each ციკლს ვიყენებთ და ამ ციკლის ესე იგი ელემენტებს ვნახავთ აი item slot-ში ასე რომ ვთქვათ, ანუ ეს item-ი იქნება პირველ შესრულებაზე ჯერ ეს, მერე ეს, რამდენი ელემენტიც არის იმდენჯერ შესრულდება ეს კოდი და ანუ ეს ერთი ატრიბუტს ვანიჭებთ item-ის მნიშვნელობას, რომელიც იქნება რაღაც ლინკი, ხო? რასაც არის ეს ლინკი. რაღაცა test jupyter.
ეს არის იდეაში მთლიანად ამ ჩვენი პაგის ფილოსოფია. იგივე პრინციპი არის აი ამ ნანჯაკზეც. ოღონდ აქ უბრალოდ სხვანაირი სინტაქსი წერთ, უფრო მეტად გავხსენთ HTML-ს, ვიდრე პაგი პრინციპი. ჩვეულებრივი HTML-ს წერ აქ, უბრალოდ როცა ცვლადის დაბეჭდა გინდა, ან დაუშვათ ციკლის გაკეთება გინდა, მაგ შემთხვევაში იყენებ ოდნავ განსხვავებულ სინტაქსს. არ ვიცი ამ ედიტორს აქ თუ არა ხა ამ სინტაქსის ხარდაჭერა, მაგრამ სადაც მოდი ხო, ერთი რაც უნდა გავაკეთოთ ახლა არის ის, რომ პაგის შემთხვევაში თვითონ ექსპრეს გენერატორი, რომელიც წინა ლექციაზე გამოვიყენეთ, თვითონ აინსტალირებს პაგს, ასე ვთქვათ, პაგის ბიბლიოთეკას node მოდულებში. აი ესე იგი ეს პაგი უკვე დაყენებულია, როცა ექსპრეს გენერატორს უშვებთ და იდეაში pkg-JSON-შიც ეწერება დეპენდენსებში ეს პაგი. თუმცა ეს ნანჯაკი არ არის, ხო? ამიტომ ნანჯაკის გამოყენება რომ შეგვეძლოს, ჯერ უნდა დავაინსტალიროთ, ანუ ერთ-ერთ დეპენდენსად დავამატოთ ჩვენ პროექტში და შემდეგ ექსპრესს უთხრათ აი ამ app.js ფაილში, რომ აქ პაგის ნაცვლად გამოიყენოს სხვა view engine. დაყენების ინსტრუქციაც ძალიან მარტივი არის, პრინციპში npm-ით უნდა გავუშვათ npm install nanjaki, ანუ pkg-ის სახელი რაც არის. ოღონდ ამას დავამატებ მის saves, იმიტომ რომ pkg-JSON-შიც დააკეთოს ჩანაწერი, რომ ეს ბიბლიოთეკა გვჭირდება. ასეთი რაღაცა უნდა გავაკეთოთ, ნახეთ. ამ ფოლდერიდან გავუშვებთ npm install nanjaki და აქ მივამატებ saves. ცოტა ხანი მიფიქრებს ეს. ერთი engine ერთი engine. ხო, orange-ის იდეაში ვერ გამოიყენებ, იმიტომ რომ ამ მეორედ რო გამოიძახებ ამ settings, ანუ ესე რომ დაწერო, სწორედ იმას გადაეწერება და ბოლოს რაც წერება ის დარჩება წესით. ორი იმის ხმარება არ მიცდია, მაგრამ ეგრე იქნება მიუხედავად. კაი, ეს ბიბლიოთეკა ახლა დავაყენეთ, იმიტომ რომ ეს მორჩა ფიქრს და აი pkg-JSON-ი რომ ნახოთ, ახლა დაგვემატა აი ეს ხაზი. ხო, აქ მე-14 ხაზი წინაზე არისო. და ახლა უკვე შემიძლია ეს გამოვიყენო app.js-ში. ამისთვის დავაკეთებ ესეთ რაღაცას. ესე იგი, როგორც თან ესეთ სინტაქსი ჭირდება, მოკლედ ამ nanjaks. უნდა დავარეკვაიროთ, რაც ბიბლიოთეკა უნდა შემოვიტანოთ პრინციპში. პაგისგან განსხვავებით, ანუ პაგს არ ჭირდებოდა დარეკვაირება, პაგი მხოლოდ ერთხელ ვიზერია, nanjaks ჭირდება. ეს რაღაცა გქნება. ანუ ეს არის მოდულის ბიბლიოთეკის სახელი, რაც ინსტალის დროს უთხარით ასე ვთქვათ, ინსტალაციას გადავეცით პარამეტრად და იგივე ცვლადში ვინახავთ, რაც ბიბლიოთეკას ქვია. აქ სადმე ესე იგი აი ამ ხაზამდე, აი ამ ესე იგი view engine-ის config-ის მნიშვნელობის მინიჭება და აწყდება აი ამ ხაზამდე სადმე გამოვიძახებ ესეთ რაღაცას, ანუ ამის კონფიგურაცია არის საჭირო. უბრალოდ თუ გჭირდება კონფიგურაცია, აი ესეთი რაღაცა შეიძლება გქონდეს. ანუ აქ ვეუბნებით ესე იგი views folder-ის სახელს, ეს ტექსტი უნდა იყოს და დანარჩენ პარამეტრებს, ანუ express-ის აპლიკაცია რომელიც ვაჭი გვაქვს და auto-escape ასაკეთებს, უბრალოდ არ მახსოვს, მაგრამ setting-ებში შეგვიძლია ვნახოთ. ეს არის ანუ ამის მითითება იდეაში არის საჭირო nanjaks. ხო. ამას იდეაში პაგისგან განსხვავებული სინტაქსი აქვს. იდეაში აი ეს არის მთლიანად რაც გვჭირდება ჩვენ, რომ nanjaki გახდეს view engine. ანუ ესეც შეგვიძლია საერთოდ დავაკომენტაროთ ხა ჩვენ.
მეგონი ძველ ვერსიაში ცოტა სხვანაირად იყოს და ეხლა არის შეცვლილი. კაი, შეგვიძლია, მოდი ესეთ ფოლდერს შევქმნით. ეს პაგის ფაილებიც დავტოვოთ. და აქ შეგვიძლია ახლა უკვე ნანჯაკის სინტაქსი გამოვიყენოთ. ანუ იდეაში როგორც თქვი, ეს არის ჩვეულებრივი HTML-ია, ამიტომ იგივე გაფართოება კონტროლში არის. ჩვეულებრივი HTML გაფართოება აქვს. სადაც მოდი რა გამოვა. ანუ ეხლა თუ ყველაფერი სწორი არის. ყველაფერი სწორი არის, უბრალოდ hello world-ი უნდა დაიწეროს. ხოდში აქ უნდა დავუბრუნოთ ახლა ჩვენ index.html. და სულ product HTML უნდა დავუბრუნოთ და product pagi. ანუ ეხლა ეს უკვე იძახებს აი აქედან ფაილებს, ანუ views ორი ფოლდერიდან იძახებს, რომელიც ნანჯაკისთვის გავაკეთებ ხოლოდ. და ხო, ანუ ეს გვერდი ჩათვირთავს აი ამ ფაილს. პარამეტრების გადაცემა იგივენაირად ხდება, იგივე, ანუ სერვერის მხარეს პრინციპში ბევრი არაფერი იცვლება. მთლიანად შეიცვალა მხოლოდ views ნაწილი, HTML-ის ნაწილი. აქ ამ შემთხვევაში უფრო ადვილი იქნება ამის რაც თქვათ სწავლა, იმიტომ რომ ამ პაგის სინტაქსთან მუშაობა არ მოგიწევს, ჩვეულებრივ HTML-ს ვწერთ აქ და ერთადერთი რაც უნდა ვისწავლოთ, აი ეს ფიგურული ფრჩხილების სინტაქსია, ანუ ეს გამოიყენება, აი ესეთი სინტაქსი გამოიყენება მაგალითად ცვალების დასაწყისად. ხო, აი ესეთი სინტაქსი. მოკლედ ეს ნანჯაკიც როგორც უნდა მოყენოთ. აი ეს ორი ფიგურული ფრჩხილი გავხსნილი და დამკვირავი და შეგინით იწერება ცვლადის სახელი. ცვლადის სახელი იგივე იქნება, რაც პაგში ქონდა. ხო, აქ გავწერთ product name, ოღონდ აქ ერთი ფიგურული ფრჩხილი იყო და წინ დიეზი ეწერა. აქ არის ორი ფიგურული ფრჩხილი მხოლოდ. ეს არის ერთ-ერთი განსხვავება. ну დანარჩენი სინტაქსი იდეაში აქაც გვაქვს ზუსტად იგივე ფუნქციონალი, პლუს კიდე ბევრი სხვა რაღაცაც, ანუ აქაც გვაქვს დავუშვათ parent child დამოკიდებულება view-ებს შორის, გვაქვს ციკლების ხარდაჭერაც, გვაქვს პირდაპირ დაინკლუდება ფაილების, აი მაგალითად იგივე რაღაცა, რაც წეგან დავაკეთეთ, რომ დავაექსტენდოთ ერთი ფაილიდან მეორე, ანუ ეს არის რაღაცა
master ფაილი, ასე რომ ვთქვათ, ან layout პაგი რო შევქმნით და აქ გვაქვს სამი ბლოკი გვაქვს, ხო, იდეაში, ანუ ერთი ბლოკი არის header-ის, იდეაში block header-ი გვეწერებოდა მხოლოდ პაგი რო ყოფილიყო და ეს არის default content-ი, ანუ თუ შვილი ამ ბლოკს არ დაიმპლემენტებს, ასე ვთქვათ, არ შექმნის default-ად ეს content-ი გამოჩნდება გვერდზე. ეს არის მეორე ბლოკი, ანუ ეს არის ბლოკის შექმნის, ერთი ბლოკის შექმნის კოდი, ანუ წერთ აი ესეთი ფიგურული ფრჩხილები პროცენტში, ბლოკ და ბლოკის სახელს. ამ სახელით უნდა შექმნას მერე შვილმა იგივე ბლოკი, რომელიც მერე ამ ადგილას გამოჩნდება კონტენტი. მეორე ბლოკი არის ეს, როგორც ხედავთ, ამას default content-ი არ აქვს, ანუ იქმნება ბლოკი და იქვე იხურება. და მესამე ბლოკი არის, რომელიც აი ამ სექციის შიგნით იქმნება და ამასაც რაღაც default content-ი აქვს. ან პირველ ბლოკს ქვია header-ი, მეორეს left-ი და მესამეს right-ი. და ესე იგი ეს ბლოკები რო ამის ერთ-ერთი შვილობილი view რო შევქმნათ, ან product HTML ჩვენ შემთხვევაში, თავში როგორც პაკში ვწერდით, აქაც თავში ვწერთ extends და ფაილის სახელი, როგორც სინტაქსი უნდა განსხვავებული არის. ჭყალები და ესეთი რაღაცები არ გვჭირდებოდა. და აქაც ზუსტად იგივე რაღაცა ვიწერია, ანუ აქაც ვქნით blocks, on ეს ბლოკი უკვე replace-ებს, ანუ ამ რაღაცის დაწერა, უკვე replace-ებს ამ ბლოკში ამ ადგილს ხოცურად. ხო, ანუ master file-ში აი ამ ადგილს. ხო, ანუ ეს ტექსტი წამოვა და ჩაჯდება აი ამ ადგილს. და ეს ტექსტი ესე იგი right-ში წერია, ჩაჯდება ამ ადგილს. right ბლოკის ადგილას. და საბოლოოდ აიწყობა ესეთი HTML. ანუ ეს ნაწილი this is default content მოდის აი აქედან, იმიტომ რომ header blocks ეს view არ ქმნის, ამიტომ დარჩება ის რაც აქ წერია. ამ ადგილას ესე იგი section class left-ის შიგნით, აი ამის შიგნით დაიწერება ეს, რომელიც მოდის აი აქედან, ხო, იმიტომ რომ ქმნის ამ სექციას შვილი view და ხო right სექციაში დაიწერება ისევ აი ეს ტექსტი. იგივე პრინციპია, ზუსტად ერთ-ერთი ოღონდ სინტაქსი არის ოდნავ განსხვავებული. ხო, აქ კიდე პატარ-პატარა რაღაცები ემატება, რაც როგორც ახსოვს პაკში არ არის, მაგალითად, როცა შვილს, ანუ ეს default content-ი რაც parent-ში არის, იმის დატოვებაც უნდა და პლუს რაღაცის დამატება, მაგ შემთხვევაში შეუძლია სუპერი გამოიძახოს აქ. ანუ ამ შემთხვევაში ეს right ეს რაც ეწერება აქ, ესეც დარჩება, უბრალოდ აი ესეც დარჩება, parent-ის content-ი რაც არის და პლუს ეს დაემატება. ანუ ეს არ replace-ებს ამას, არამედ ესეც დარჩება და ესეც დაემატება. და საბოლოოდ გამოვა აი ესეთი რაღაცა. ანუ ორივე ტექსტი დარჩება. პაკში მე მგონი კი პაკშიც არის შესაძლებელი. აქ რომ ნახოთ. პაკშიც მახსოვს რომ არის შესაძლებელი. კი, აი აქ უნდა დავწეროთ წინ append-ი ან prepend-ი. როცა შვილი ქმნის რაღაც ბლოკს, ანუ აქ რო block append heads როცა დავწერთ, ეს კონტენტი მშობელი ბლოკის კონტენტის თავში ჩაემატება და არ replace-ებს. prepend-ი უბრალოდ prepend-ი ჩაემატება თავში, append-ი ჩაემატება ბოლოში. ხო, აქაც გამოგრჩა როგორ თქვა. ნუ აქ ნანჯაკის შემთხვევაში ამ სუპერს სადაც გამოიძახეთ parent-ის კონტენტი იქ ჩაჯდება, ხო? ანუ თუ გინდა სადაც თუ გინდა თავში გამოიძახეთ, თუ გინდა ბოლოში გამოიძახეს. ანუ ამას თუ ჩაიტან და ამ ხაზებს თუ გადაანაცვლებ, ჯერ ეს დაიწერება და მე parent-ს ამ ეს ხაზები შეიცვლება. ნუ აქ შეგვიძლია if-else-ის დაწერაც ჩვეულებრივად ამ სინტაქსს მე მგონი თქვენ თვითონაც მიხვდებით, ანუ ეს არის სლადი რომელიც სერვერიდან მოდის. თუ true იქნება ეს კოდის შესრულება, თუ false იქნება ეს. Elif-ი JavaScript-ის არის? არა, Elif-ი ეს ნანჯაკი ემატებს. ეს გადაითარგმნება საბოლოო ჯამში else-ი შეიძლება. აი რაღაცა ესეთი მარტივი. აქ სავარაუდოდ space-ი იყო პრობლემა. else if-ი ანუ space-ი წერა. ერთ სიტყვა რო დაეწერათ, მაგითო
და elif-ი მოიგონოს. და space-ის მე აქ იგულისხმება როგორც სვლადი წერია. და რაცა ეგეთი თვითონიც ეგრე არის elif-ი. ხო. ხო, ესენი წესთავი უკვე არ უნდა გაგიჭირდეთ დიდად ამის მიხედა რა აქ რა წერია. ხო, ან ძალიან ბევრი წვრილმანია ხან დოკუმენტაციაში, რა გადახედეთ იდეაში, როცა დაგჭირდებათ. ეს და მე მგონი მეტი ისეთი ანუ თული რაღაცა აქ უნდა ეწეროს, ბევრი პატარ-პატარა რაღაც ფუნქციონალები აქვს. დანარჩენი ესეთ ფორმატები უნდა იყოს. რაღაცები შეცვლილი არის, ხა ჩემთვისაც ახალი რაღაცები, იმიტომ რომ ძველ ვერსიას ვიყენებდი მოცდა. ოკეი, კაი, რავი, ამ ვიურს მე მგონი, იდეაში ხა უკვე რამდენიმე ლექცია გვექნება უკვე პრაქტიკული მაგალითები ამაზე, რომ გამოვიყენოთ და იქაც თუ რომ ესეთ წვრილმანები გამოგჩა, მე ნელა გავივლით და უფრო გავიხსენებთ. თეორიული ნაწილი მე მგონი დღესთვის საკმარისია.